უფრო ზუსტად მოგვიღავით, რას მოიცავდა პროგრამა და რა შემდგომარეობდა მისი მიზნები. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ. თავიდანვე აღნიშნა, რომ ჩვენი პროგრამის მხარდამჭერი ამ 6 წლის განმავლობაში იყო ამერიკის შეერთებული შტატების საერთაშორისო განვითარების აგენტო USAID. მოკლედ ამერიკელი ხალხის მხარდაჭერით ჩვენს პარტნიორებთან ერთად შევძელით რამდენიმე მიმართულებით აქტიურად გვემოქმედა. Პირველი და მნიშვნელოვანი არის ის, რომ ჩვენს ქვეყანაში ძალიან მნიშვნელოვანია თანასწორობის იდეის მაქსიმალურად დამკვიდრება და პოპულარიზება და სამოქალაქო თანასწორობა და ინტეგრაცია იყო ჩვენი ერთ-ერთი, ამის ხელშეწყობა იყო ჩვენი ერთ-ერთი მთავარი მიზანი. ამ მიმართულებით ბევრ პარტნიორთან ვიმუშავოთ მათ შორის საქართველოს მთავრობასთანაც, კონკრეტულად შედეგებსა და სამოქალაქო თანასწორობის საკითხების სახელმწიფო მინისტრის აპარატთან, ერთის მხრივ დავეხმარეთ უკვე არსებული სტრატეგიის, სამოქალაქო ინტეგრაციის სტრატეგიის დანერგვასა და განხორციელებაში, ამ სტრატეგიას პრინციპში ფაქტურად ყველადაც გაუვიდა და ასევე დავეხმარეთ ახალი სტრატეგიის შექმნაში. ეს პროცესი ჩვენ ვეცადეთ, რომ მაქსიმალურად ინკლუზიური ყოფილიყო, მეტი ასე ვთქვათ დაინტერესებული მხარის ჩართულობით, რაც შეიძლება მეტი მოქალაქის ჩართვით და დღეს უკვე არსებობს მონახაზი ამ ახალი სტრატეგიის, რომელსაც ეს უკვე თავრობის პრეროგატივა რო დაამტკიცოს და წარადგინოს, მე დარწმუნებული ვარ ეს უახლოს მომავალში ხდება. ასევე ჩვენ დავახმარეთ სახელმწიფოს, რომ ყოფილიყო მეტად ანგარიშვალდებული მის მოქალაქეების მიმართ და რაც შეიძლება მეტი ჩართულობა უზრუნველყო მოქალაქეებს და დაინტერესებს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციებს, მედიის საშუალებებს, მედიის წარმომადგენლებს, ჩვენი ქვეყნის ეთნიკური უმცირესობის წარმომადგენელი მოქალაქეებს და ამ პროცესში. ასევე ჩვენ თანამშრომლობდით, ნუ წარსულ დროში ვსაუბრობ, მაგრამ ახლა თანამშრომლობთ, რა თქმა უნდა, მაგრამ პროგრამა დასრულდა ამ კუთხით ვამბობ. ჩვენ თანამშრომლობდით სახალხო დამცველთან არსებულ ტოლერანტობის ცენტრთან. ტოლერანტობის ცენტრი ეს არის დამოუკიდებელი პლატფორმა, რომელიც აერთიანებს ერთის მხრივ ეროვნული უმცირესობის საბჭოს და მეორე მხრივ რელიგიათა საბჭოს. ეს არის ორი უზარმაზარი პლატფორმა, რომელიც აი ამ მიმართულებით ჩვენი საზოგადოების ნაწილს აერთიანებს და მათი მთავარი საქმიანობა იყო და არის დღესაც ეთნიკური და რელიგიური უმცირესობების მიმართულებით მუშაობა, მათი უფლებების დაცვა, ადვოკატირება სხვადასხვა საკითხებზე, პოპულარიზაცია, ასევე ადამიანის უფლებების რეაგირება დისკრიმინაციურ საკითხებზე. ტოლერანტობის საბჭო არის ერთ-ერთი, რომელიც კონტრიბუციას აკეთებს სხვადასხვა ეროვნული თუ საერთაშორისო დონის ანგარიშებში იმის შესახებ, თუ რა სიტუაცია ჩვენთან ეთნიკური უმცირესობების და რელიგიური უმცირესობების უფლებების დაცვის თვალსაზრისით, რელიგიის თავისუფლების თვალსაზრისით. ძალიან საინტერესო კომპონენტი ჰქონდა ჩვენ პროგრამაში ცნობიერების აღმაღლების მიმართულებით. ვიმუშავეთ ძალიან ბევრ ადამიანთან. ეს ცნობიერების აღმაღლება, რა თქმა უნდა, ძირითადად ეძღვნებოდა ადამიანის უფლების შესახებ ცნობიერების აღმაღლებას, დისკრიმინაციის სხვადასხვა ფორმების შესახებ იქნებოდა ეს. სიზულის ენის შესახებ მაგალითად. ასევე ვიმუშავეთ, რომ მაქსიმალურად აგვემაღლებინა ცნობიერება ჩვენი საზოგადოების სხვადასხვა სეგმენტებში ისეთ საკითხებზე, როგორც არის ქსენოფობია, ან ჰომოფობია, ან მაგალითად COVID პანდემიის შესახებ დეზინფორმაცია. ჩვენმა პარტნიორმა, ძალიან კარგმა ორგანიზაციამ, მედიის განვითარების ფონდმა მომზადა სპეციალური ანგარიში ინფოდემია საქართველოში, რომელიც სწორედაც რომ ეძღვნება დეზინფორმაციას COVID-19-თან დაკავშირებით. და ბოლოს ახალგაზრდული კომპონენტი ჩვენი პროგრამის, რომელიც ძალიან საინტერესო კომპონენტია, ჩვენ გვყავს ფანტასტიკური ახალგაზრდები საქართველოში, უნიჭიერესი ახალგაზრდები, რომელთაც ვეცადეთ, რომ მიგვეცა უფრო მეტი შესაძლებლობა, რომ შეეძინათ ცოდნა არაფორმალური განათლების თვალსაზრისით. ეს არის ის ნაწილი განათლებისა, რომელსაც ისინი ვერ იღებენ ფორმალური განათლების სხვადასხვა საფეხურზე და ვეცადეთ, რომ საქართველოს მასშტაბით ახალგაზრდულ ცენტრებში გაწევრიანებული ახალგაზრდებისთვის 5000-ზე მეტ ახალგაზრდეზე საუბარი მიგვეცა ცოდნა ბევრ სხვადასხვა თემაზე, სამოქალაქო აქტივიზმი, ჩართულობა, კამპანიების წარმოება. რამდენად მაღალი იყო მათი ინტერესი და ჩართულობის სურვილი? ეს ინტერესი ეხლაც მაღალია. ეს ახალგაზრდები ისე ვიქარია, მიუხედავად პროგრამის დასრულებისა, ეს ახალგაზრდები ისე ახალგაზრდულ ცენტრებში არიან. ეს ახალგაზრდული ცენტრები არის 14 ახალგაზრდულ ცენტრია საუბარი, 13 დიდ მუნიციპალიტეტში, უბრალოდ თბილისში არის ორი ახალგაზრდული ცენტრი, რომელსაც თბილისის სახელმწიფო და სახელმწიფო უნივერსიტეტი და ილიას უნივერსიტეტი მასპინძლობენ და მათ ბაზაზეა. ხოლო ყველა სხვა დანარჩენი ცენტრი არის საქართველოს დიდ მუნიციპალიტეტებში. ეს ნიშნავს, რომ არება არ ამხოლოდ ეს ქალაქები, არამედ ამ ქალაქების გარშემო არსებული სოფლები და
სხვადასხვა თემები. ძალიან მრავალფეროვანი საზოგადოება. ინტერესი ძალიან მაღალია, იმიტომ რომ ჩვენ ამ გაცილებით მეტი ახალგაზრდა ყოველ წელს მოდიოდა ახალგაზრდულ ცენტრში, გაცილებით მეტი ახალგაზრდა იღებდა ცოდნას და შემდეგ თვითონ აკეთებდნენ ესენი საქმეს. ან თვითონ გეგმავდნენ კონკრეტულ კამპანიებს, კონკრეტულ ხორციელებს, ინიციატივებს, მუშაობდნენ ადგილობრივ თვითმმართველობებთან და საკუთარი თემის საჭიროებებზე თვითმმართველობებს მიმართავდნენ კონკრეტულ ინიციატივებს და იღებდნენ კიდევაც კონკრეტულ შედეგებს. ეს ახალგაზრდები ძალიან ბევრს მოგზაურობდნენ ერთი რეგიონიდან მეორეში ერთმანეთის უკეთ გასაცნობად. ჩვენს ქვეყანაში ჯერ კიდევ ბევრი ახალგაზრდა, რომელიც უბრალოდ შეება მის მუნიციპალიტეტის გარეთ არ გასულა და უბრალოდ არ იცის მაგალითად სად არის მარნეული, არც აზროს ყოფილა გარდაბანში ან თელავში ან ზუგდიდში, ოზურგეთში. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ამასაც უწყობდით ხელს. რა მის შესაძლებლობა ქონდა? კი, რაც შეიძლება მეტი ემოძრავოთ. თქო, უბრალოდ მოგზაურობისთვის კი არ დადიოდნენ ესენი. ესენი მიდიოდნენ თავიანთ თანატოლებთან ერთ თქმიდან რაღაც კონკრეტულ ინიციატივას და ადგილზე ახორციელებდნენ ერთობლივი ძალებით. 125-ზე მეტ გასწრული პროგრამა შეუწყეთ ჩვენ ხელი. 125-ზე და დაახლოებით 125 მცირე გრანტი დაუფინანსეთ ახალგაზრდებს. და ამ ადამიანებმა გაიარეს აი ეს განათლებისა და საქმის კეთების პროცესი და საქმის კეთებით სწავლის პროცესი გაიარეს. თვითონაც ბევრი რამ ისწავლეს უშუალოდ საქმიანობით. ლაშა, ბოდიშს გიხედავთ, იქიდან გამომდინარე, რომ თქვენი სამოქმედო არეალი ამ წლების განმავლობაში იყო საკმაოდ ფართო, მოიცავით ფართო სპექტრი საკითხების. რა იყო ის მთავარი სირთულეები, რომელთა დაძლევაც მოგიხდათ ამ გზაზე, ამ 6 წლის განმავლობაში და რაც დღეს მთავარ მიღწევად მიგაჩნიათ ამ პროექტის ფარგლებში? მადლობა. ეს სირთულეები მრავალფეროვანია. ჩვენი პროგრამა, რადგან პროგრამა თავისთავად მრავალფეროვანია, სირთულეებიც შესაბამისად მრავალფეროვანია და არაერთი გამოწვევის წინაშე ვიყავით ამ წლების განმავლობაში, რადგან ჩვენ ქვეყანაში მოგეხსენებათ, რომ გარემოც საკმაოდ ცვლადია და დინამიურია, მაგრამ მეცადეთ, რომ აი ამ ცვლილებების მიმართ და გამოწვევების მიმართ ჩვენს რაღაცა ადაპტაცია მოგვეხერხებინათ ჩვენს პარტნიორებთან ერთად. Ну პირველ რიგში რაც აუცილებლად უნდა გამოიყოს მთავარი სირთულე არის ის, რომ ჩვენი საზოგადოება სამწუხაროდ არის დაყოფილი, ძალიან გახლეჩილი და მე აქ არ გულისხმობ პოლიტიკურ პოლარიზებას, მხოლოდ რა თქმა უნდა, ხო, ბევრი სხვა მიზეზია, რის გამო ჩვენი საზოგადოება არის გაყოფილი და მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ აი ის ბარიერები, რომლებიც ამ ადამიანების, ჩვენი საზოგადოების სხვადასხვა თემის წარმომადგენლებს ხელს უშლის, რომ ერთად იმუშაონ რაღაც მათთვის საინტერესო საერთო საკითხებზე, აი ეს ბარიერები მაქსიმალურად დაგვინგრია. არის ძალიან ბევრი სტერეოტიპი, რომელიც ხელს უშლის თანასწორობის იდეის გავრცელებას მთელი ქვეყნის მასშტაბით. ეს არის იდეა, რომლის გარშემოც ერთ-ერთი ღირებულება, უბრალოდ რომლის გარშემოც ჩვენ ყველანი ვერთიანდებოდეთ, სამოქალაქო თანასწორობის. აი ამის საწინააღმდეგო ნებისმიერი ბარიერი იყო პრობლემა და დღესაც არის ეს პრობლემები.